შვიდობას გისურვებთ და მსგავსი განსაცდელი რაც ახლა უდგას თურქეთს და სირიას არასოდეს ქონოდეს. ურთულეს პერიოდში გვიწევს რეალურად ცხოვრება. საქართველოც და სამყაროც ალბათ არასოდეს მდგარა ერთად ამდენი გამოწვევის წინაშე. ჯერ იყო გლობალური პანდემია და მილიონობით დაკარგული სიცოცხლე, პანდემია დასრულებული არ იყო და რუსეთი შეიჭრა უკრაინაში. ერთი წელია ოკუპანტი ანადგურებს ადამიანების სიცოცხლეს, სწობს სასიცოცხლო გარემოს, უკრაინა ერთი წელი არნებდებოდა თავგანწირვით იბრძვის თავისუფლებისთვის და დარწმუნებული ვარ ეს ომი სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვებით დასრულდება. სოფლიოს გამოწვევა თურქეთის სასტიკი დამანგრეველი მიწისძვრა, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომელმაც ათეულ ათასობით სიცოცხლე უკვე იმსხვერპლა. თურქეთსა და სირიაში 13 მილიონზე მეტი ადამიანი ჰუმანიტარული კატასტროფის ზღვარზე დააყენა და აი ასეთ დროს, როდესაც მშვიდობას მართლაც განსაკუთრებული ფასი აქვს, ნამსხვრევებად ქცეული ნაციონალური მოძრაობა ისევ ქაოსზე, ქვეყნის არევაზე, მეორე ფრონტზე ფიქრობს, შედა თუ გარე თანამოაზრეებთან ერთად. Mașina ce am teli în soplio titkmis, hvela cu ecana orientira buliarul, mici street, dazara le bula da mianev da ehmaro. Om și cop cu ecana zgordit da udgan, centan, i se cucea și darbian or oricacit, ia pasia speculație în gamenda, aset stiloben politicului triste strigi șecnas, rad sa bednirul da argamotit. Stori da mito marian, halbebi, stori da mito mara, sa zugadu bis muharda cera, stori da mito stiloben, oponentul bis discretație, dar atom condam hala ce salari. Ავიწყდებათ, რომ ტყუილს მოკლე ფეხები აქვს. მაშინ, როცა ჩვენ ყველა თურქეთის ტრაგედიას გლოვობთ, კეზერაშვილი მერაბიშვილის ხელის ბიჭმა, ხაბეიშვილმა, დროიხელთა და მართველი პარტიის ლიდერის განცხადების დამახინჯება სცადა. Შესაძლოა ქურქუმალ ვაითმა ბოლომდე ვერც კი გაიაზრა, რა თქვა ირაკლი კობახიძემ, ამას ცოტა სხვა ინტელექტუალური შესაძლებლობები სჭირდება, მაგრამ მისი ნათქვამის განზრახ დამახინჯებისთვის მაინც მოიცალა. Კობახიძე ამბობს, ეს ფაქტორები მოცემულობაა, რასაც უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლებიც ადასტურებენ და ასევე უცხოელი შესაბამისი წარმომადგენლები ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მაგალითად, ბოლო 1-2 კვირა რომ ავიღოთ, არც ერთი დასახლებული პუნქტი არ აუღია უკრაინულ მხარეს და მინიმუმ ბოლო 1 კვირის განმავლობაში 10-მდე დასახლებული პუნქტი აიღო რუსულმა მხარემ. Რაც აჩვენებს, რომ უპირატესობა ამ ეტაპზე აქვს რუსულ მხარეს. Საერთო ჯამში ომის დაწყებამდე რუსეთს ჰქონდა ოკუპირებული ყირიმი და დონბასის გარკვეული ნაწილი, დღეს რუსეთს აქვს ოკუპირებული ხერსონის 80%, ასევე ხარკოვის ოლქის ნაწილი და ზაპოროჟიეს ოლქის 80%. Ანუ საერთო ჯამში უპირატესობა აქვს რუსეთს. ეს არის დღევანდელი მოცემულობა, აი ამას ამბობს კობახიძე. Ამ განცხადების გამო დაესხნენ თავს ქართულ ოცხებას. Ara da, კობახიძე თავად აღნიშნავს, რომ ეს არის ფაქტობრივი მოცემულობა და მართლაც ასეთი ამ პერიოდში ბრიტანული დაზერვის ოფიციალური კიევის მონაცემებ ჩვენ ბევრი საერთაშორისო მედიის მიერ გამოქვეყნებული სტატია ვნახეთ და ერთ-ერთ შემთხვევა ეს მოსაზრება. მეორე ფრონტის თემა სოციალურ ქსელში გამოეხმაურა პარტია ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი მამუკა მდინარიძემ დაწერა ის, რასაც საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ფიქრობს და ძალიან მოკლედ თქვა თავის სათქმელი. ომის სამხედრო ძალადობა და დიდი ტრაგედია ის ვიღაცისთვის პოლიტიკის გაგრძელება, ჩვენაირი ქვეყნისთვის კი უკიდურესი აუცილებლობა. Საჭიროების შემთხვევაში უნდა ვიომოთ კიდეც სისხლის უკანასკნელ წვეთამდე, როგორც ამას ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ. Მაგრამ როდის არის ეს საჭიროების შემთხვევა თუ უკიდურესი აუცილებლობა? Უნდა ვიომოთ მაშინ, როცა სხვანაირად სამშობლოს ღირსების თუ უბრალოდ ფიზიკური გადარჩენა შეუძლებელია. ხოლო როცა გადარჩენის გზა სულ სხვა გვარია და ომს გვაძალებენ, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ომი ჩვენი და ჩვენი მომავლის ინტერესებს არ ემსახურება, წერს მამუკა მდინარიძე სოციალურ ქსელში. ასე რომ ამ ქვეყანაში მეორე ფრონტი ძალიან ბევრჯერ უკვე ითქვა და ახლაც განმეორდები არ იქნება და ამის გარანტი არის ქართული ოცნების ხელისუფლება. Შეიძლება არ მოგწონდეს კონკრეტული პოლიტიკური ძალა, მაგრამ ფაქტია, საზოგადოების უდიდესი უმრავლესობა მხარს უჭერს მშვიდობის პოლიტიკას. Თქვენ ალბათ წარმოგიდგენიათ, რა ვითარება იქნებოდა დღეს საქართველოში ხელისუფლებაში ნაციონალური რეჟიმი რომ იყოს. Მეორე ფრონტი დაწყებულიც და დასრულებულიც იქნებოდა და ქვეყანა განადგურებული და ბოლომდე ოკუპირებული. Სამწუხაროა, რომ ამაზე გვიწევს საუბარი, მაგრამ ჩვენს მოძმე ერებს მშვიდობა, გამძლეობა და გამარჯვება უნდა უსროთ პირველ რიგში უკრაინას და ძალიან შეურაცხმყოფელია იმ ადამიანების ბანალური ტყუილები, რომელთაც ცდილობენ, რომ თითქოს ვიღაც კრემლს უჭერს მხარს. Რუსეთი ოკუპანტია, ეს ყველა მიცის და ჩვენ ყველანი გულშემატკივრობთ უკრაინას, რომ უნდა გაიმარჯოს ამ ომში.